ლუის ენრიკე. ხვიჩა კვარაცხელია უმაღლესი კლასის ფეხბურთელია. საფრანგეთის ლიგა 1-ის მე-15 ტურში ხვიჩა კვარაცხელიას პარი სენ-ჟერმენმა რენს უმასპინძლა და 5-0 გაანადგურა. გამარჯვებაში ლომის წილი ხვიჩა კვარაცხელიამ დაიდო, რომელმაც დუბლი შეასრულა და 9 ივლისის შეფასებით ორივე გუნდიდან საუკეთესო იყო. მატჩის შემდეგ პარიზული გუნდის ესპანელმა თავკაცმა ლუის ენრიკემ ჟურნალისტებთან ისაუბრა და აქცენტი საქართველოს ნაკრების შემტევზე გააკეთა. მახსოვს, რამდენიმე ტურის წინ ხვიჩას მისამართით საკმაო კრიტიკა იყო. კვარაცხელიას ადანაშაულებდნენ, რომ ვითომ საფრანგეთის ჩემპიონატში ბოლომდე არ იხარჯებოდა. კვარაცხელია უმაღლესი კლასის ფეხბურთელია და მის პროფესიონალიზმში ეჭვი არავის უნდა შეეპაროს. ის მოედანზე განსაკუთრებულ სანახაობას დგამს და სხვანაირი მენტალიტეტი გააჩნია. ფსი 33 ქულით ლიგა 1-ში მეორე პოზიციაზეა. შემდეგ შეხვედრას ისინი 10 დეკემბერს 23-59 ჩემპიონთა ლიგის ეგიდით გამართავენ და ატლეტიკ ბილბაოს ესტუმრებიან.